1811 წელს საქართველოდან გაიწვიეს საქართველოს უკანასკნელი კათოლიკოს პატრიარქი ერეკლე მეორის ძე ანტონ მეორე კათოლიკოს პატრიარქი და ნიჟნი-ნოვგოროდთან მის მისადგომებთან ეტლი გადაუბრუნდა და ტრაგიკულად დაიღუპა ანტონ კათოლიკოსი. დღესაც გაუკვეველია მისი დაღუპვის მთავარი მიზეზი. ივერიის ეკლესიას წაართვეს ავტოკეფალია. მოსპეს 25 ეპარქია, რომელთა შორის ზოგი 15 საუკუნის განმავლობაში არსებობდა. გაანადგურეს მრავალი ძველი მონასტერი და ქართული საეკლესიო მამულები ხაზინას გადასცეს. რუსეთის სინოდის მოხელეებმა მტკვარში გადაყარეს ქართული ეკლესიის ყველა კანონი და დადგენილება. დაწვეს აურაცხელი უძველესი საეკლესიო დოკუმენტი, რაც დარჩა პეტროგრადში წაიღეს და გადამალეს. ახლა ვნახოთ, აქვს თუ არა საქართველოს ეკლესიას შინაგანი გამბედაობა. 1888 წელი. ალექსანდრე მესამე ჩამოვიდა საქართველოში. ქუთაისსაც ესტუმრა. გაემართა ტაძრისაკენ სობოროს რომ ეძახდნენ. შევიდა ამალის თანხლებით ტაძარში. შეზდეკ რუსეთის ხელმწიფეო, გაისმა გაბრიელ ეპისკოპოსის ხმა, რომელიც იმ დროს პარაკლისი ხდიდა. ირგვლივ გაოცება: ეს ქვეყანა უძვირფასესი მარგალიტია შენს გვირგვინში და როგორც ასეთი სხვა ყურადღებისა და სხვა ზრუნვის ღირსია, სხვა მოპყრობას მოითხოვს, ვიდრე იმას, რომელსაც ადგილი აქვს. შეზდეკ რუსეთის ხელმწიფეო, არ ამგონია მსოფლიო ისტორიაში მოუნახოთ ასეთი გაბედული მიმართვა თვითმპყრობელისადმი. ამ სამ სიტყვაში მოცემულია მთელი საქართველო. 1917 წელს საქართველოს ეკლესიამ აღადგინა ავტოკეფალია დამოუკიდებლობა. სექტემბერში იქნა მოწვეული საეკლესიო კრება და არჩეული იქნა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად კირიონ მეორე საძაგლიშვილი. 1918 წელს თითქმის 8 თვის შემდეგ კირიონ პატრიარქი, კირიონ კათოლიკოსი მარტყოფის მონასტერში ვერაგულად მოკლეს. 1921 წლის 25 თებერვალს საქართველოს კვლავ დაედგა მძიმე და სამარცხვინო მონობის უღელი. საბჭოთა ხელისუფლებამ ჩვენ სამშობლოში ფეხი შემოდგმის დღიდან დაიწყო სარწმუნოების დევნა. თავრობა ცეცხლითა და მახვილით მოედო ეკლესიებს. დაანგრია და გააუქმა 1200 ტაძარი. დაატუსახა და დახვრიტა მრავალი სასულიერო მოღვაწე. ერისმაშინდელმა სულიერმა მამამ და მწყემსმა ამბროსი ხელაიამ 1922 წლის 7 თებერვალს გენუის კონფერენციის წარმომადგენლებს გაუგზავნა მამხილებელი მემორანდუმი. ეს უპრეცედენტო შემთხვევა იყო ბოლშევიკური იდეოლოგიისათვის. საქართველოს მწყემს მთავარი სამსჯავროზე გადასცეს. სასამართლო პროცესის ბოლოს, მსჯავრდებული საბოლოო სიტყვაში, წმინდა ამბროსი მჯალათებს უთხრა ისტორიული სიტყვები: სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული საქართველოს, გვამს კი რაც გნებავთის უყავით, აი საქართველოს ხერხემალი. და აი დღეს ზოგიერთი უარყოფს ამ ფასეულობას და ფიქრობს, რომ ფასეული მხოლოდ ის არის, რომელიც ის კულტურა თუ ფსევდოკულტურა, რომელიც შემოდის დასავლეთიდან. და რომ ვერაფერს ვერ აკლებდა ამ ხელა განდიდო ტაძრებს და ვერ ანგრევდნენ, ხდებოდა შევრაცყოფა ამ ტაძრების რითი, რომ ილესებოდა მათ ქვებზე, ეკლესიის ქვებზე ხმლები. აი ეს არის ხმლების ნალესები და ხმლების ნალესებია ესენ სულ. ხმლების ნალესები. აი ეს ყველაფერი დგას ჩვენს წინაშე და ჩვენ განსაკუთრებით დიდი ასუხის მგებლობა გვაკისრია დღეს, როცა ჩვენ სულიერობას, ჩვენს ეკლესიას,
ძალიან ხშირად უხეშად ეხებიან. როგორც ღვთისმშობელს უნდა და მაცხოვარს, ისე ყოფილიყო საქართველოსი ყველა. რომ ყველას დაეჯერებინოს პატრიარქისთვის. ეს არის ერეკლეს ტახტი. ერეკლე მეორე. ეს ტახტი ელოდება თავის პატრონს. პატრონი აუცილებლია. ვინაიდან 60-ში დასაბრუნებელი ერთადერთი გზა ეკლესია. ამიტომაც ეშმაკი და მისი დემონები ისწრაფვიან მის დასამხობად. რათა წარწმიდონ ყოველი სული. ხოლო ის ადამიანები, რომლებიც ნეფსით უნებლიად მტრობენ ეკლესიას, უბრალოდ უგუნურნი არიან, რადგან ამ ბოროტი ძალის ტყვეობაში იმყოფებიან. ეკლესია უფლის დაარსებულია და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მას. ვინც გამოდის საქართველოს ეკლესიის წინაამდე დღეს ებრძვის აი ამ სიწმინდეს, ებრძვის ღმერთს და რა შედეგი ექნება ამათ ჩვენ უკვე ვიცით. გამარცხებული იქნებიან ისინი, იმიტომ რომ უფალი მეფობს, უფალი ძლიერია. ბიბლია გვაუწყებს, რომ ბოლო ჟამს წუთისოფელს ადამიანში ჩასახლებული ეშმაკი ანტიქრისტე დაეუფლება. მაგრამ მრავალი დიდი წინასწარმეტყველის თქმით, ის საქართველოში ფეხს ვერ მოიკიდებს. საქართველო კვართის ქვეყანაა, დედა ღვთისმშობლის ქვეყანაა და ის ქრისტეს მეორედ მოსვლას პირნათელი დახვდება. გამხნევდი საქართველო. მთავარი ბრძოლა მოგებულია. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით. არ შეორგულდეთ ქართველნო, დექით მტკიცეთ და შეურყევლად. აწდა მარადის.